მოგესალმებით მეგობრებო. გადავწყვიტე რომ გავაკეთო გათამაშება YouTube-ზე. გათამაშებაშია. აი ესეთი კოჭა თავის ვეძუით რომელიც გადაეცემა ერთ-ერთ თქვენას. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ რომ გამოწერილი გაქვთ ჩემი არქი და უყურებთ ჩემს ვიდეოებს და კომენტარებს წერთ. დიდ მადლობას მოგახსენებთ ამისთვის. ეხლა კი გადავიდეთ გათამაშების წესებზე. პირველი წესი: გააზიაროთ ეს ვიდეო თქვენს Facebook გვერდზე, ისე რომ იყოს საჯარო. მეორე წესი: მეგობრებო, აუცილებლად უნდა გქონდეთ ჩემი YouTube არქი გამოწერილი. მესამე წესი: დალაიქეთ ეს ვიდეო. და მეოთხე ყველაზე მნიშვნელოვანი წესი: აუცილებლად კომენტარის სახით დამიწერეთ თქვენი Facebook მისამართი, რადგანაც გადავმოწერო ნამდვილად გააზიარებული გაქვთ ვიდეო. მეგობრებო, ეხლა მოგახსენებთ როგორ ხდება გათამაშება. როდესაც მე მივახწევ 3000 გამომწერს, რაც ძალიან მალე მოხდება, ლაივში ჩავერთვები YouTube-ზე. ავიღებ ერთ დოლურას, იმ ადამიანების სახელებს, იმ გვერდების სახელებს ჩავყრი დოლურაში, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას გათამაშებაში და შემთხვევითი წესით ამოვიღებ ერთ სახელს, რომელსაც გადავცემთ აი ამ შესანიშნავ კოჭას. წარმატება მინდა გისურვოთ ყველას. სულ მალე გვექნება გათამაშება ლაივში, არ გამოტოვოთ ჩემო მეგობრებო. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ უყურებთ ჩემს ვიდეოებს, ასე გააგრძელეთ. მე კიდევ გპირდებით, რომ ძალიან ბევრ საინტერესო ვიდეოს შემოგთავაზებთ მომავალში. აბა, წარმატებას გისურვებთ ყველას. მომავალში ხოდრამდე.